ქვევის ტიპის დასახასიათებლად სამი ძირითადი კატეგორია არსებობს, რომელიც დედამიწის ზედაპირის მიმართ ხვევაზე გადაადგილებას ახასიათებს. ანუ სამი ტიპის ტექტონიკური ხვევაა დედამიწაზე. პირველი. თუ ხვევის შედეგად წარმოქმნილი ორი მოპირდაპირე ბლოკი ერთმანეთის მიმართ ჰორიზონტალურად გადაადგილდება, მაშინ ასეთი ტიპის მოძრაობას ნაწევის ტიპის გადაადგილება ჰქვია. აი ამ ნახაზზე მოცემულია ნაწევის ტიპის გადაადგილება. Strike slip. თუ ლამბდა უდრის 0-ს ან 180 გრადუს, მოძრაობას ჰქვია სუფთა ნაწევი. თუ ლამბდა უდრის 0-ს, ზედა ბლოკი, დაკიდული ბლოკი, მოძრაობს მარჯვნივ და მოძრაობას ჰქვია მარცხენა ნაწევი. რომ არ შეგვეშალოს მარჯვენა და მარცხენა ნაწევი ერთმანეთში, საჭიროა დავდგეთ რომელიმე ბლოკზე და ვუყუროთ რღვევას, თუ საიცავა მოპირდაპირე ბლოკი. თუ ჩვენ დავდგევით აი ამ ბლოკზე, აი აქ ვუყურებთ, რომ მეორე ბლოკი მიდის ჩვენგან მარცხნივ. თუ აქეთა ბლოკზე დავდგევით, შევხედავთ, რომ მოპირდაპირე ბლოკი მიდის აქედანაც მარცხნივ. თუ თქვით ლამბდა უდრის 180 გრადუს, თუ ლამბდა უდრის 0-ს ან 180 გრადუს, მოძრაობას ჰქვია სუფთა ნაწევი. თქვით, თუ ლამბდა უდრის 0-ს, ზედა ბლოკი მოძრაობს მარჯვნივ და მოძრაობას ჰქვია მარცხენა ნაწევი. გავიმეორეთ. თუ ლამბდა უდრის 180 გრადუს, მაშინ პირიქით გვაქვს მარჯვენა ნაწევი, ხოლო თუ დელტა უდრის 90 გრადუს, მაშინ გვაქვს ვერტიკალური ნაწევი. როგორც შეაი ამ სურათზეა გამოსახული. აი, აქ არის ვერტიკალური ნაწევი, ანუ ძრა, ლამბდა უდრის 0-ს მარცხენა ნაწევი, აქეთ მოდის მარცხნივ, და ლამბდა უდრის 180 გრადუს მარჯვენა ნაწევი. რო დავდგეთ აი აქეთა ბლოკზე, ვუყურებთ მოპირდაპირე ბლოკს, რომელიც მიდის მარჯვნივ. ეს ერთი ტიპის მოძრაობა. ეხლა განვიხილოთ მეორე ტიპის მოძრაობა. დანარჩენ ორ შემთხვევაში ბლოკების ერთმანეთის მიმართ ფარდობითი გადაადგილების დროს მოძრაობა არის ვერტიკალური. თუ ლამბდა უდრის 90 გრადუს, მაშინ ზედა ბლოკი მოძრაობს ზევით. ზედა ბლოკი მოძრაობს ზევით. ასეთ მოძრაობას ჰქვია შეცოცების ტიპის ღვევა. შეცოცების ტიპის ღვევა წარმოიქმნება კუმშვის დაძაბულობის დროს. ინგლისურად ჰქვია frost or reverse type. აქ გამოსახულია ამ ნახაზზე შეცოცება. შემდეგი ტიპის რღვევას ქვია ნასხლეტი. თუ ლამბდა უდრის 270 გრადუს, ზედა ბლოკი მოძრაობს ქვევით. ასეთი ტიპის რღვევას, როგორც ვთქვით, ქვია ნასხლეტი. იგი წარმოიქმნება განკუშვის დაძაბულობის პირობებში. ინგლისურად ქვია normal type. ამ ნახაზზე არის აეგერ. ხანდახან ზურის კუთხე არ ემთხვევა ზუსტად აქ აღწერილ ტიპებს. ასეთ შემთხვევაში გვაქვს შერეული ტიპის გადაადგილება,
როგორც აი ამ ნახაზია მოცემული. 8D ნახაზია მოცემული. თუ მივიჩნევთ, რომ ღვევის სიბრტყე მართკუთხედის ფორმისა, მაშინ განზომილება ღვევის მიმართულების გასწრივ არის ღვევის სიგრძე, ხოლო განზომილება ღვევის ჩაწოლის მიმართულებით არის ღვევის სიგანე. განვიხილოთ ახლა მიწისძვრის მექანიზმი. მიწისძვრის მექანიზმის ქვეშ იგულისხმება ღვევის სიბრტყის ორიენტაცია სივრცეში და სიბრტყეზე მოძრაობის ტიპი. ამ პარამეტრების საშუალებით შეიძლება ვიმსჯელოთ დედამიწაში მოქმედ დაძაბულობებზე. სეისმოგრამები მიღებული სხვადასხვა მანძილზე სხვადასხვა აზიმუტით გამოიყენება კერის მექანიზმის შესასწავლად. განვიხილოთ უფრო დეტალურად სიგრძივი და განივი ტალღების გამოსხივება მიღებული მომენტის მქონე დიპოლით. მოცემული ამ ნახაზზე დიპოლი, ერთმაგით დიპოლი, რომელსაც აქვს მომენტი. ჩვენ შეგვიძლია გამოვსახოთ P და S, ანუ სიგრძივი და განივი ტალღების გამოსხივება, თუ საკოორდინატო ღერძებს შემდეგნაირად ავირჩევთ. ვთქვათ, ღვევის სიბრტყე ძევს XZ სიბრტყეში და გადაადგილების ვექტორი არის ამ სიბრტყეში პარალელური X ღერძის. გადაადგილების ვექტორი ისეთია, რომ XZ სიბრტყის ერთ მხარეს ნივთიერება მიდის პლუს X ღერძისკენ, ხოლო მეორე მხარეს ნივთიერება მიდის მინუს X ღერძისკენ. ამრიგად X Y სიბრტყეში ჩვენ გვაქვს კუმშვა პირველ და მესამე მეოთხედებში და განკუმშვა მეორე და მეოთხე მეოთხედებში. ასეთ სურათს უნდა ველოდოთ, თუ კერაში მოქმედებს ძალთა წვლილი მიმართული X ღერძის დადებითი და უარყოფითი მიმართულებით. ორივე ძალის მოდული, რა თქმა უნდა, ტოლია. ზუსტად ასეთივე სურათი გვექნება, თუ ძალთა წყვილს მოვდებთ Y ღერძის გასწვრივ. ამრიგად, ჩვენ აღწერეთ ტალღის გამოსხივება, გამოწვეული როგორც მარტივი წყვილთა ძალით, დიპოლით, ისე ორმაგი წყვილით. თუ გამოვიყენებთ პოლარულ კოორდინატებს, რომელიც წინა ნახაზზე იყო მოცემული, ჩვენ შეგვიძლია გამოვსახოთ ტალღის გამოსხივება პეტალღისათვის შემდეგნაირად. ჩვენ ახლა წერთ პეტალღის რადიალურ კომპონენტას. რადგან პეტალღაში მოძრაობა წარმოებს ტალღის გავრცელების მიმართულებით, მას აქვს, რა თქმა უნდა, მხოლოდ რადიალური კომპონენტა და იგი შეიძლება მიახლოებით გამოვსახოთ შემდეგნაირად. Sinus квадрат θ
და sinus 2 ესე იგი რადიალური კომპონენტა x პეტალღისა გამოისახება დაახლოებით აი ამ ფორმულით. რადგან მოძრაობა წარმოებს ტალღის გავრცელების მიმართულებით, ჩვენ ვთქვით, გვექნება რადიალური კომპონენტა. x y სიბრტყეში თეტა უდრის პიმეორეს 90 გრადუს და გადაადგილება მაშინ პროპორციული იქნება დაახლოებით, შეგვიძლია დავწეროთ, sinus 2f-ის. sinus 90 გრადუსი ერთი სტოლია, ამიტომ გვექნება ასეთი გამოსახულება. რომელიც აი გამოსახულება, გამოსხივება ნაჩვენებია აი ამ სურათზე. ჩვენ ზუსტად ეს ფუნქცია გვინდა, რადგან ის ნულის ტოლი ხდება რღვევის სიბრტყეზე და დამხმარე სიბრტყეზე. xz-ზე და y-ზე. ეს რადიალური კომპონენტა u-ი დადებითია, ანუ მეტია 0-ზე, როდესაც ფი კუთხე მოთავსებულია 0-სა და 90 გრადუს შორის. ისე 0-სა და 90 გრადუს შორის, როდესაც არის მოთავსებული, ჩვენ გამოსხივება ეს u-ი გვაქვს დადებითი, აი ამ მეოთხედში, და კიდევ დადებითი არის, როდესაც ფი კუთხე, აი ეს ფი კუთხე იქნება მოთავსებული პისა და 3/2 პის შორის, ანუ 180-სა და 270 შორის, მართლაც აი ამ მეოთხედებში გამოსხივება დადებითია პირველ და მესამე მეოთხედებში. ხოლო უარყოფითია, როდესაც ეს ფი კუთხე მოთავსებულია 90 გრადუსსა და 180 გრადუს შორის, აგრეთვე 3/2 პისა და 2 პის შორის, 270-სა და 360 გრადუს შორის. ესე იგი, მეორე და მეოთხე მეოთხედებში გამოსხივება უარყოფითია, ხოლო პირველსა და მესამეში დადებითია. მივიღეთ უერისათვის, ანუ პეტალღის რადიალური გამოსხივებისათვის კვადრატული განაწილება ნოდალური ხაზებით, რომელიც შეესაბამება ფი კუთხე, როდესაც უდრის ნოლ გრადუს 90 გრადუს 270 გრადუს. ტალღის მაქსიმალური ამპლიტუდა არის ამ ორი ნოდალური სიბრტყის შუაში 45 გრადუსზე, აი აქ. ასევე შეიძლება განსაზღვროთ განივი ტალღის გამოსხივება. გადაადგილებას არა აქვს რადიალური წევრი და ამრიგად u თეტა პროპორციულია sinus 2 θ-სი sinus 2 f-ის.
ასევე თუ განვიხილავთ ჩვენ XY სიბრტყეს, რადგანაც თეტა უდრის 0-ს, მივიღებთ რომ u თეტა პროპორციულია კოსინუს 2f-ის. გამოსხივების სურათი ანალოგიური სახე აქვს, ხოლო გამოსხივების მაქსიმუმები ახლა არის ორიენტირებული ნოდალური სიბრტყეებისაკენ. შემოვბრუნდა ეს. ეს გამოსხივების სურათი გვაძლევს დიდ ინფორმაციას რღვევის გეომეტრიის შესახებ. რადგან სიგრძივით ტალღა პირველი შემოდის მიწისძვრისას, ადვილია გავარჩიოთ სეისმოგრამაზე კუმშვის ზემოთ მიმართული ტალღა. არის თუ არა განკუშვის ქვემოთ. ეს ინფორმაცია გვჭირდება, რომ ვიპოვოთ ნოდალური სიბრტყეები, რადგან ისინი ყოფენ სხვადასხვა ნიშნის მქონე არეებს. განივი ტალღის გამოყენება უფრო ძნელია, რადგან ისინი უფრო გვიან შემოდიან სეისმოგრამაზე და შეიძლება ჩაიკარგოთ წინა ტალღის კუთში, მაგრამ მაინც შესაძლებელია განივი ტალღის გამოყენება. საზოგადოდ, ტალღის ფრონტის გავრცელებისას დედამიწაში ნიადაგი კი არ იხლიჩება, არამედ პოლარობა თანდათანობით იცვლება. ყველაზე დიდი ამპლიტუდა ტალღას აქვს 4-ვე კვადრატის შუაში, ანუ 45 გრადუსზე რღვევის სიბრტყიდან. ტალღის პოლარობა და ამპლიტუდები უცვლელი რჩება წყაროდან მიმღებამდე, იმიტომ რომ ტალღა გადასცემს რღვევას ნაწილაკიდან ნაწილაკს ცვლილებების გარეშე, ერთგვაროვან გარემოში, რა თქმა უნდა. და თუ ჩვენ გვაქვს სეისმური სადგურების საკმაოდ კარგი დაფარვა რღვევის ახლოს და თუ მოვახდენთ რღვევიდან გავრცელებული სადგურში რეგისტრირებული სიგრძივი ტალღების ტრაექტორიის აღდგენას სადგურიდან წყარომდე, მაშინ შესაძლებელი იქნება რღვევის ორიენტაციაზე ლაპარაკი.